ნიკიტა ხრუშოვის დროს იყო მოსალოდნელი ძალიან დიდი კრიზისის ქვეყანაში. და მაშინ იყო თუ არ ვცდები ეკონომიკის მინისტრი იყო ესეთი ვასილ გარბუზოვი, რომელსაც დაევალა რომ სინამდვილე ეთქვა ისეთი სიტყვებით ხალხისთვის. მთელი ჩართვა იქნებოდა მთელი ქვეყნის მასშტაბით. სინამდვილე ეთქვა არ მოეტყულებინა, მაგრამ ხალხს ვერ გაეგო ეს რაც საუბრობდა. და ეს ბატონი გარბუზოვი გამოვიდა მაშინ პირდაპირ ეთერში და ესეთ სიტყვებს ამბობს. ამხანაგებო პარტიის გადაწყვეტილებით ვიწყებთ ფულადი ერთეულის რაციონალურ დენომინაციას, რაც გამოიწვევს მონეტარული აგრეგატების სტრუქტურულ ტრანსფორმაციას. ეს პროცესი უზრუნველყოფს შიდა სახელმწიფოებრივი კაპიტალის ლიკვიდობის ოპტიმიზაციას და რუბლის ოქროს შემცველობის დინამიკურ დევალვაციას. აღნიშნული მაკროეკონომიკური კორექტირება მოახდენს სასაქონლო ბალანსის ჰარმონიზაციას და საცალო ფასწარმოქმნის ინდექსაციას. მთელი საბჭოთა კავშირი ტაშტუკრავდა. და სინამდვილეში ეს კაცი რას ამბობდა? დევალვაცია ნიშნავს ფულის გაუფასურებას. ფასწარმოქმნის ინდექსაცია ნიშნავს ფასების დას პროდუქტებზე. და ლიკვიდობის ოპტიმიზაცია აქ არის მთელი დამარხული, მთელი დაღლისთავი. ლიკვიდობის ოპტიმიზაცია ნიშნავს ხალხის მიერ ანაბარად შეტანილი ფული ბანკში გახდებოდა სახელმწიფო საკუთრება და მოხდა კიდეც ეს. ანუ ამ ადამიანმა თქვა სიმართლე, მაგრამ ისეთი სიტყვებით ხალხმა ვერ გაიგო რას ამბობდა და აშუკრავდა.